მოგესალმებით, პატივცემულო აბიტურიენტებო. დღეს გვაქვს მომდევნო შეხვედრა გეომეტრიის ვებინარზე. დღეს, ასე ვთქვათ, ბოლოს საკითხი გვაქვს ჩვენი გეომეტრიის საკითხებიდან, ისევ სტერეომეტრიაზე ვისაუბრებთ და დღეს გვექნება ეგრეთ წოდებული ბრუნვითი ფიგურები. ამ ფიგურების მოცულობები, ზედაპირის ფართობები და შესაბამისი ამოცანების ამოხსნა. როგორც ყოველთვის შეგახსენებთ ჩვენი ვებინარის სტრუქტურას, მე მოკლედ გაგახსენებთ იმ თეორიულ საკითხებს, რომლებიც საჭიროა ვიცოდეთ ამ საკითხების შესახებ და შემდეგ გადავალთ წინა წლებში ეროვნულ გამოცდებზე ამ ტიპის დავალებების განხილვაზე და ამოცანების ამოხსნაზე. როგორც ყოველთვის მე მომზადებული მაქვს თეორიული საკითხების შესაბამისი PowerPoint-ი, ანუ პრეზენტაცია და ეხლა გაგიზიარებთ ამ პრეზენტაციას და შეგვიძლია დავიწყოთ მათი განხილვა. აი, ეხლა გამოჩნდება ცოტა ხანში თქვენს ეკრანებზე. აი, უკვე გამოჩნდა, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ მათი განხილვა. როგორც გითხარით, დღეს გვექნება საუბარი ბრუნვით ფიგურებზე და ეხლა განსაზღვროთ რაზე არის საუბარი. მას ასე, მოდი განვიხილოთ მართკუთხედი და ეს მართკუთხედი სივრცეში დავატრიალოთ მისი რომელიმე გვერდის გარშემო. ანუ დაუშვათ ნახაზის მიხედვით განვიხილოთ მართკუთხედი ABO პირველი, აი როგორც ნახაზიდან ხედავთ ABO პირველი მართკუთხედი და O პირველი გვერდის გარშემო დავატრიალოთ იგი სივრცეში. ცხადია, იგი დაიკავებს სივრცით რაღაც ნაწილს, ასევე კარგად ჩანს, რომ B წერტილი და OB გვერდი შემოხატავს წრეს, ხოლო B წერტილი წრეწირს. ანალოგიურს გააკეთებს A წერტილი და OA გვერდიც. მაშადამე ამ ფიგურას ფუძეებში იქნება ორი ტოლი წრეწირი და ორი ტოლი წრე. ამ ფიგურას უწოდებენ ცილინდრს. ანუ ცილინდრი არის ფიგურა, რომელიც მიიღება მართკუთხედის ბრუნვით თავისი რომელიმე ერთი გვერდის გარშემო. როგორც ხედავთ და როგორც უკვე ვთქვით, ფუძეებში გვაქვს წრეები. ცხადია, ამ წრის რადიუსი OB იქნება მართკუთხედის ერთ-ერთი გვერდი. ხოლო OO პირველს უწოდებენ ცილინდრის ღერძს და იგი, რა თქმა უნდა, უდრის AB-ს, რომელსაც უწოდებენ ცილინდრის სიმაღლეს ან მსახველს. მოდი იგი აღვნიშნოთ H-ით, რადიუსი ფუძეებისა იყოს R და ჩვენ მივიღეთ აი ასეთი სივრცითი ფიგურა. როგორც ყოველთვის, აქ უნდა განვიხილოთ რა სიდიდეების მოძებნა გვექნება დავალებული. როგორც ყველა სივრცით ფიგურებში, აქაც მოსაძებნი იქნება ამ ფიგურის სრული ზედაპირის ფართობი და მოსაძებნი იქნება მოცულობა. სრული ზედაპირის ფართობის მოსაძებნად ჯერ უნდა მოვძებნოთ გვერდ ზედაპირის ფართობი. ანუ აი ამ გვერდებში რომ მიიღება ასეთი მრგვალი არა ციბოების მქონე გლუვი ზედაპირი. ზედაპირის ფართობი, გვერდ ზედაპირის ფართობი ცილინდრში გამოითვლება შემდეგი ფორმულით: 2πr გამრავლებული H-ზე. ანუ ეს არის ფუძის წრეწირის სიგრძე გამრავლებული სიმაღლეზე. თუ გვინდა სრული ზედაპირის ფართობი, აშკარა არის, რომ გვერდ ზედაპირის ფართობს, ანუ 2πr-H-ს უნდა დავუმატოთ ფუძეების ფართობი. ფუძე არის წრეები, ორივე ტოლი, წრის ფართობი როგორც გვახსოვს, ეს არის πr კვადრატი და რადგან 2 წრე გვაქვს, იქნება დამატებული 2πr კვადრატი. მოცულობა. ცილინდრის მოცულობა ეს არის ფუძის ფართობი გამრავლებული სიმაღლეზე. ანუ πr კვადრატი გამრავლებული H-ზე. ეს ფორმულები სამართლიანია ნებისმიერ ცილინდრში და მთავარი არის, როგორც ხედავთ, უნდა ვიპოვნოთ რადიუსი
და სიმაღლე. რა ცნება კიდევ შეიძლება იყოს განხილული ცილინდრში? თუ მე განვიხილავ ამ ცილინდრის კვეთას, რომელიც გადის A, B სახველზე და O პირველ ღერძზე, ცხადია კვეთაში მივიღებთ A, B, C, D მართკუთხედს. ამ მართკუთხედს უწოდებენ ცილინდრის ღერძულ კვეთას. ცხადია მე შემიძლია ნებისმიერი სიბრტყით გავკვეთო ცილინდრი და მივიღებთ სხვადასხვა ფიგურებს, მაგრამ ჩვენ განვიხილავთ მხოლოდ ფუძეების მართობული სიბრტყით კვეთას. ანუ თქვენი სასკოლო პროგრამის მიხედვით განიხილება ღერძული კვეთა და კვეთა, რომელიც არის ღერძის პარალელური და ფუძეების მართობულად გადამკვეთი. ცხადია ასეთ კვეთაში მიიღება რაღაც მართკუთხედი, რომლის ერთ-ერთი გვერდი იქნება მსახველი, ანუ სიმაღლე, ხოლო მეორე იქნება ფუძეში მდებარე წრის ქორდა. ამოცანაში თუ შეგვხვდება ასეთი კვეთა, ჩვენ მას განვიხილავთ. ასევე უნდა განვიხილოთ ცილინდრის შლილი. როგორც ეს გავაკეთეთ პრიზმაში, როგორც ეს გავაკეთეთ პირამიდაში, ახაც წარმოვიდგინოთ, რომ სახველზე, ანუ A, B სიმაღლეზე, ასე რომ ვთქვათ, გავჭერით ჩვენი ცილინდრის ზედაპირი და გავშალეთ სიბრტყეზე. ცხადია გვერდ ზედაპირი მოგცემს რაღაც მართკუთხედს. იმიტომ რომ A, B მართობული არის ADS მართობული არის ნებისმიერი მსახველი ფუძის სიბრტყის და AB რომ მართობული არის აი ამ შლილში მიღებული AF-ის გასაგებია. ანუ მივიღებთ მართკუთხედს. ეს არის გვერდითი ზედაპირის შლილი. ხოლო წრეები, რა თქმა უნდა, დარჩება წრეებად. ანუ აი ასეთი არის ცილინდრის შლილი. ხანდახან განიხილავენ მხოლოდ გვერდ ზედაპირის შლილს, ანუ ფუძეებს არ მოგთხოვენ და შესაბამისად ამოცანაში ფუძეების წრეები აღარ იქნება შლილში საჭირო. ეხლა რა კავშირშია შლილი თვითონ ცილინდრთან? შლილის აი ეს მართკუთხედი არის გვერდ ზედაპირის შლილი. ამიტომ AB მოგვერდი ამ მართკუთხედში ემთხვევა ცილინდრის სიმაღლეს, ანუ მსახველს, ხოლო BE მონაკვეთი, BE გვერდი არის ფუძის წრეწირის სიგრძის ტოლი. ანუ აი ეს წრეწირი რომ გავჭრათ და გავშალოთ, როგორც მონაკვეთი მივიღებთ BE გვერდს. ანუ BE გვერდის სიგრძე არის 2πr. აი ეს არის კავშირი ცილინდრსა და მის შლილს შორის. ასევე ცხადია, რომ მართკუთხედის ფართობი არის ცილინდრის გვერდითი ზედაპირის ფართობის ტოლი. აი ეს არის მოკლედ რაც გვინდა და გვეთქვათ ცილინდრზე, გადავედით შემდეგ ფიგურაზე. შემდეგი ფიგურა, რომელიც უნდა განვიხილოთ, ეს არის კონუსი. როგორ მიიღება კონუსი? კონუსის მისაღებად მოდი განვიხილოთ რაიმე მართკუთხა სამკუთხედი. ნახაზის მიხედვით დაუშვათ განვიხილოთ მართკუთხა AOM სამკუთხედი და ეს სამკუთხედი დავატრიალოთ სივრცეში OM კათეტის გარშემო. ანუ მართკუთხა სამკუთხედი დავატრიალოთ მისი რომელიმე კათეტის გარშემო. აშკარა არის, რომ A წერტილი შემოწერს წრეწირს, ხოლო O გვერდი წრეს. M წერტილი იქნება უძრავად, ხოლო MA ჰიპოტენუზა შემოწერს, ანუ სივრცეში შემოხატავს რაღაც გლუვ ზედაპირს, რომელსაც არ ექნება წიბოები და არ ექნება კუთხეები, ანუ გლუვი ზედაპირი იქნება. აი ასეთ ფიგურას უწოდებენ კონუსს. ანუ მოკლედ რომ ვთქვათ, კონუსი ეს არის მართკუთხა სამკუთხედის კათეტის გარშემო ბრუნვით მიღებული სივრცითი ფიგურა. ხა უნდა განსაზღვროთ ტერმინოლოგია და ვიპოვნოთ შესაბამისი სიდიდეები. იმ კათეტს, რომლის გარშემოც ბრუნავს მართკუთხა სამკუთხედი, უწოდებენ კონუსის სიმაღლეს. ანუ MO ჩვენს აი ამ ნახატში არის კონუსის სიმაღლე. მოდი მას დავარქვათ H. ხოლო მეორე კათეტი, რომელიც ცხადია იქნება წრეწირის
რადიუსი, ანუ ფუძის რადიუსი, ეს არის OA და მოდი მას დავარქვათ R100, აღნიშნოთ R100. ჰიპოტენუზას უწოდებენ კონუსის მსახველს და მას აღნიშნავენ L100. ანუ ცხადია, რომ კონუსის არ ვიტყვიან ყველა კონუსში ყველაფრის მოსაძებნად საკმარისია ვიცოდეთ ამ სამი სიდიდიდან, სიმაღლიდან, რადიუსიდან და მსახველიდან ორი მაინც. ან AOM სამკუთხედში რაიმე სიდიდე მაინც უნდა ვიცოდეთ. ეს არის კონუსი. ეხლა ისმის კითხვა, როგორ ვიპოვნოთ მისი გვერდ ზედაპირის ფართობი, სრული ზედაპირის ფართობი და მოცულობა. გვერდითი ზედაპირის ფართობი უდრის PRL-ს, სადაც L, როგორც თქვით, არის მსახველი. რო ვიპოვნოთ სრული ზედაპირის ფართობი, გვერდ ზედაპირის ფართობს PRL-ს უნდა დავუმატოთ ფუძის ფართობი, მაგრამ ფუძეში გვაქვს წრე და მისი ფართობი ვიცით გამოითვლება PR². ანუ სრული ზედაპირის ფართობი იქნება PRL-ს მიმატებული PR². როგორ გამოითვლება მოცულობა? კონუსის მოცულობა უდრის 1/3 გამრავლებული ფუძის ფართობი გამრავლებული სიმაღლეზე, ანუ 1/3 PR²H. აი ეს არის სულ რა უნდა ვიცოდეთ კონუსის მოსაძებნად. აქაც ისევე როგორც ცილინდრში განიხილება ეგრეთ წოდებული ღერძული კვეთა. ანუ ეს არის იმ სიბრტყით კვეთა, რომელიც გადის მსახველზე, ვთქვათ AM-ზე, გადის სიმაღლეზე, OM-ზე და კონუსს გადაკვეთს თავიდან ბოლომდე. აშკარა არის, რომ აქ მიიღება ტოლფერდა AMC სამკუთხედი. AM და MC არის ერთმანეთის ტოლი. ეს არის ტოლფერდა სამკუთხედი, მაგრამ ცხადია, შეიძლება იყოს იგი მართკუთხა ტოლფერდა სამკუთხედით, შეიძლება იყოს ბლაკკუთხა ტოლფერდა სამკუთხედით, ამოცანის პირობის მიხედვით, როგორიც იქნება, იმას განვიხილავთ. უნდა განვიხილოთ ასევე კონუსის შლილი. ისევე როგორც ცილინდრში წარმოვიდგინოთ, რომ კონუსი, ასე რომ ვთქვათ, გავჭერით, ბრჭყალებში გავჭერით MA მსახველზე და მისი გვერდითი ზედაპირი და ფუძე, ასე რომ ვთქვათ, გადავშალეთ სიბრტყეზე. მივიღებთ აი ასეთ სიტუაციას. ანუ გვერდითი ზედაპირი მოგცემს AMB სექტორს. ეს იქნება სექტორი, იმიტომ რომ MA და MB იქნება მსახველების ტოლი და ერთმანეთის ტოლი, წვერო M დარჩება თავის ადგილზე ამ შლილში, ხოლო AM, ასე რომ ვთქვათ, გადაიშლება თლიანი წრეწირის რაღაც რკალად. ანუ მივიღებთ სექტორს. წრე, რა თქმა უნდა, დარჩება წრედ და ეს იქნება აი ამ სექტორზე, ასე ვთქვათ, მიბმული პატარა წრე. ისმის კითხვა, რა კავშირშია სექტორი და რა კავშირშია კონუსი. აშკარა არის, რომ MA მსახველი, რომელიც იყო კონუსში, სექტორში გადადის რადიუსად, ანუ სექტორის შესაბამისი წრის რადიუსად. AB რკალი რაღა არის? AB რკალის სიგრძე უდრის ფუძის წრეწირის სიგრძეს. ანუ AB რკალის სიგრძე უდრის კონუსის ფუძის წრეწირის სიგრძეს. ანუ L AB რკალისა უდრის 2PR-ს. ცხადია, ამოცანებში ჩვენ უნდა გავიხსენოთ რკალის სიგრძის გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც ჩვენ, რა თქმა უნდა, გავლილი გვაქვს და ვიცით, და ის არის 2P უკვე სახველის რადიუსით, ანუ MA გამრავლებული ალფა კუთხეზე და შეფარდებული 360-დან. ანუ სექტორის აი ეს ცენტრალური კუთხე შლილის დროს აუცილებლად გამოგვადგება და დაგჭირდება. აი ეს არის მოკლედ ის სიტუაცია და ის ფორმულები, რაც უნდა ვიცოდეთ კონუსის შესახებ. მესამე ფიგურა, რომელიც განიხილება სასკოლო პროგრამაში, ეს არის ბირთვი და სფერო. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს წრე. აი დავუშვათ აი აქ ნახატის მიხედვით R რადიუსიანი რაღაც წრე,
რომელიც რომელიმე დიამეტრის გარშემო დავატრიალეთ სივრცეში. ცხადია, აი ეს წრე სივრცეში მოხატავს რაღაც მრგვალ ფიგურას, რომელსაც უწოდებენ ბირთვს. ანუ წრე შემოხატავს ფიგურას, რომელიც შიგნიდან მთლიანად არის შევსებული, ასე რომ ვთქვათ, და მას უწოდებენ ბირთვს. ხოლო თუ მარტო წრეწირს განვიხილავ, ანუ მარტო საზღვარს განვიხილავ ამ წრისა და მას დავატრიალებთ, მივიღებთ ამ ბირთვის ზედაპირს, რომელსაც უწოდებენ სფეროს. ანუ ჩვენ რეალურად უნდა ასე რომ ვთქვათ, განვიხილოთ სფეროს ზედაპირის ფართობი და ბირთვის მოცულობა. ცხადია, აქ არ არსებობს ფუძე, არ არსებობს გვერდზედაპირი, არ არსებობს წიბოები, წვეროები, იმიტომ რომ ასე რომ ვთქვათ, მრგვალი ბურთისმაგვარი ფიგურა გვაქვს. რადიუსი აქვს მარტო ამ ბირთვს, მეტი სხვა სიდიდე მას არ გააჩნია და ამიტომ ზედაპირის ფართობით და მოცულობაც რადიუსის დახმარებით გამოითვლება. ფორმულა გვეუბნება ასეთ რამეს, რომ სფეროს ზედაპირის ფართობი უდრის 4πr². ანუ პრაქტიკულად რო გავიაზროთ, წრის ფართობი, რომელიც ტრიალებდა, აი იმ წრის ფართობი 4-ზე რო გავამრავლოთ, მოგწევს თურმე მთელი სფეროს ზედაპირის ფართობს. მოცულობა, ბირთვის მოცულობა უდრის 4/3πr³. მე ბევრჯერ მithქვამს და ეხლაც ვიმეორებ, რომ ამ ფორმულების გამოყვანა საკმაოდ შრომატევადია, ჩვენ დროის სიმცირის გამო ამ ფორმულების გამოყვანას ვერ ვახერხებთ და ამიტომ მარტო თეორიულ ფორმულებს გაწვდით. ეხლა რა შეიძლება მოხდეს ბირთვზე და სფეროზე? ცხადია, ბირთვის შლილი ვერ იარსებებს, იმიტომ რომ ამ ზედაპირს ვერანაირად ვერ გავშლით, ასე ბრწყალებში ვთქვათ, ვერ გავშლით სიბრტყეზე. ამიტომ შლილი ბირთვს არ გააჩნია. მაგრამ ცხადია, გააჩნია კვეთები რაიმე სიბრტყით. აი რო წარმოვიდგინოთ ბურთი და გავჭრათ ნებისმიერად რაღაც სიბრტყის გასწვრივ. ცხადია, მიიღება წრე. ეს წრე არის ჩვენი საწყისი წრესთან შედარებით რადიუსით პატარა, მაგრამ შეიძლება გაიჭრას ისეთი სიბრტყით, რომელიც გადის ცენტრზე და მას ცენტრალური კვეთა ეწოდება. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს ბირთვი, რომელიც გაჭრილია სიბრტყით. აი ამ სიბრტყის კვეთაში მიიღება წრე. ნახატი ყოველთვის ჯობია დაიხატოს ისეთი, როგორიც აი აქ მაქვს წარმოდგენილი, ანუ ცენტრალური წრე და მის ზემოთ ნებისმიერ რაღაც სიგრძეზე ნებისმიერი წრე. პატარა რადიუსი ცხადია, უფრო პატარა იქნება ვიდრე დიდი r რადიუსი მთლიანი ბირთვის რადიუსისა და აი ამ სიტუაციის, რაც ნახატზე ხატია, ამ სიტუაციის მიხედვით შეგვიძლია ვიპოვნოთ ნებისმიერი შესაბამისი დავალების ამონახსნის პასუხები. აი ეს არის მოკლედ, რაც შემიძლია მე თქვა ბირთვზე და სფეროზე. ამის შემდეგ პრეზენტაციაში წარმოდგენილია შესაბამისი ამოცანები, რომლებიც იყო წინა მისაღებ გამოცდებზე და ეხლა როგორც ყოველთვის შევეცდებით ამ ამოცანების ამოხსნას. აი ეხლა ჩვენ გავხსნით ახალ პრეზენტაციას, უпростоრად გავხსნით ჩემს ვირტუალურ დაფას და შევეცდებით ამოცანების ამოხსნის დაწყებას. აი ახლა გიზიარებთ ჩემს ვირტუალურ დაფას და ვნახოთ პირველი ამოცანა რას გვეუბნება. აი უკვე ჩანს თქვენს ეკრანებზე პირველი ამოცანა და წავიკითხოთ რას გთხოვს პირველი ამოცანა. მართკუთხა ტრაპეციის დიდი ფუძის გარშემო ბრუნვის შედეგად მიიღება და აქ ჩამოთვლილი არის 4 სავარაუდო პასუხი. ანუ რა სიტუაცია გვაქვს? გვაქვს მართკუთხა ტრაპეცია და დიდი ფუძის გარშემო ბრუნავს სივრცეში.
ანუ მე უნდა დავხატო ეხლა მართკუთხა ტრაპეცია და ის ფუძე, რომელიც არის ბრუნვის ღერძი, მოდი დავხატოთ ვერტიკალურად, იმიტომ რომ ნახაზი უფრო მარტივი გამოვა. ანუ მე მაქვს აი ასეთი ვერტიკალური მართკუთხა ტრაპეციის დიდი ფუძე, იმიტომ რომ დიდი ფუძის გარშემო ბრუნავს, შესაბამისად მართკუთხა რადგან არის, მე ვხატავ ფერდს, რომელიც არის ამ ფუძის მართობული და შემდეგ ვხატავ რაღაც პატარა მეორე ფუძეს. და შეიკრა მართკუთხა ტრაპეცია. აი ეს მართკუთხა ტრაპეცია, მოდი ასოები რომ დავაწეროთ ABCD, უნდა დავაბრუნო დიდი ფუძის გარშემო. ანუ მე მაქვს ABCD მართკუთხა ტრაპეცია, აი აქ არის D-სთან არის მართი კუთხე და ბრუნავს დიდი ფუძის გარშემო. ცხადია, ზუსტად ანალოგიური ტრაპეცია მიიღება მის მოპირდაპირე მხარეს, ანუ მთლიანი წრის, ნახევარი წრის მობრუნების შედეგად, ამიტომ მე იძულებული ვარ მეორე მხარეს დავხატო ზუსტად ანალოგიური ტრაპეცია. ანუ ისევ მართკუთხა ტრაპეცია, რომელიც ABCD-ს ტოლი უნდა იყოს და B წვერო შემოხატავს წრეწირს. ანუ მე აქ B წერტილის ბრუნვით მივიღებ წრეს, ბოდიში წრეწირს. აი ასე წრეწირს მივიღებ. და A წერტილი ასევე შემოხატავს წრეწირს. ანუ AD შემოხატავს წრეს. ანუ მე მივიღე ზუსტად იგივე წრე, რომელიც შემოხატა B წერტილმა და ნახოთ ახლა რა ფიგურა მივიღეთ. ეს იყოს დაუშვათ M და ეს იყოს K. აშკარად ჩანს, რომ მე თუ განვიხილავ B-დან დაშვებულ სიმაღლეს, აი ეს იყოს დაუშვათ BO. მე თუ განვიხილავ სიმაღლეს და განვიხილავ ABOD მართკუთხედს, ეს მართკუთხედი ბრუნვაში მომცემს ცილინდრს. ანუ ABMK აი ეს ქვედა მხარე იქნება ცილინდრი. ხოლო BCO სამკუთხედი, რომელიც არის მართკუთხა სამკუთხედი, CO-ს გარშემო ბრუნვით მომცემს კონუსს. ესე იგი, ნახაზიდანაც ჩანს, რომ ეს არის ცილინდრი, რომელსაც ასე ვთქვათ, თავზე ადევს კონუსი. ამასთანავე ამ ცილინდრს და ამ კონუსს აქვთ ერთდაიგივე ფუძე, ანუ ფუძეები აქვთ ტოლები. მაშინ მე ჩემი ამოცანის პასუხი, მოცემული 4 სავარაუდო პასუხიდან არის G, კონუსისა და ცილინდრის გაერთიანება. ანუ პასუხი არის G და ეს ტესტის ამოცანაც ამოიხსნა. რა თქმა უნდა, აქ სხვა გზას ამოხსნისას ვერ შემოგთავაზებთ. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, როდესაც ამოცანაში არა გვაქვს ნახატი, როგორც აი ამ ამოცანაში, აუცილებლად დახაზეთ ნახატი. ანუ აუცილებლად გააკეთეთ ის, რასაც ამოცანა გეუბნებათ. მართკუთხა ტრაპეცია იქნება, პარალელოგრამი იქნება, თუ რა ფიგურაც იქნება და ბრუნავ სივრცეში, აი ის რის გარშემოც ბრუნავ, დახატეთ ვერტიკალურად და შემდეგ დაუკვირდით, რომელი წერტილი გაძლევთ წრეს, ან რომელი გვერდი გაძლევთ, ასე რომ ვთქვათ, კონუსის გვერდის ზედაპირს, ან ცილინდრის გვერდის ზედაპირს. კარგი, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე, აქ სხვას ვერაფერს ვერ გეტყვი, ამოსათვლელი აქ არაფერი არ იყო, აქ უბრალოდ უნდა გაგვიაზრებინა ამოცანა და გაგვეგო რა იყო მიღებული ასეთი ბრუნვის შედეგად და ვნახოთ, რას გვეუბნება მომდევნო ამოცანა. ცილინდრის ღერძული კვეთა არის კვადრატი. რისი ტოლია ამ ცილინდრის გვერდითი ზედაპირის ფართობი, თუ მისი ფუძის დიამეტრია 4. ნახატი გვაქვს, ამიტომ ასეთ ამოცანებში მე გითხარით კიდევაც, რომ თქვენ ამოხსნას არავინ არ გთხოვთ, იმიტომ რომ ტესტური დავალება, ამიტომ ნახაზი პირდაპირ შეგიძლიათ გამოიყენოთ და ზედვე მიაწეროთ რაღაცეები. ანუ მე მაქვს დავუშვათ A, B, C, D ღერძული კვეთა და ვიცი რომ ის არის კვადრატი. ანუ AB
და BC არის ერთმანეთის ტოლი. ცხადია CD-ც და AD-ც. და გარდა ამისა მე ვიცი რომ დიამეტრი არის 4, ანუ ეს გვერდები თურმე ყველა ყოფილა 4-ის ტოლი. რას მეუნება ამოცანა იპოვნეთ ცილინდრის გვერდითი ზედაპირის ფართობი. გავიხსენოთ გვერდის ზედაპირის ფართობი, ეს გვერდითი უდრის ფუძის წრეწირის სიგრძე გამრავლებული სიმაღლეზე. ანუ 2πr გამრავლებული h-ზე. ჩვენ შემთხვევაში რადიუსი არის OA. AD ვიცით რო არის 4, ანუ OA რადიუსი იქნება მისი ნახევარი, ანუ r იქნება 2. სიმაღლე არის AB. ესეც უკვე მოგცა ამოცანამ და გითხრა რომ სიმაღლე h-ი არის 4. ანუ ფორმულაში ყველაფერი გვცოდნია და შეგვიძლია პირდაპირ ვიპოვნოთ ეს გვერდითა. ეს გვერდითა უდრის 2 გამრავლებული π-ზე, გამრავლებული რადიუსი არის 2, სიმაღლე არის 4, მივიღეთ 2 × 2 4 და 4 × 4 16π. რა თქმა უნდა სანტიმეტრი კვადრატი. აშკარად ჩანს რომ ეს არის პასუხი D. აქ ნამდვილად სხვა გზა და სხვა ვარიანტი ამ ამოცანის ამოხსნისა არ არის. ერთი რამე რაც შემიძლია გითხრათ, ნახაზი რო არ ეხატოს და მარტო ტექსტი იყოს მოცემული, როგორც წინა ამოცანაში აუცილებლად დახაზეთ ნახაზი. კარგით, აქ სხვას ასევე რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ გეტყვით და მოდი გადავიდეთ ახალ ნახოთ რა გვაქვს შემდეგი ამოცანა. ქონია კონუსი, მოდი ვნახოთ რას გთხოვს ამოცანა. აი რაც მე გითხარით, წინა ამოცანაში ნახატი მქონდა და გამოვიყენე, აქ ნახატი არა მაქვს. ანუ აუცილებლად უნდა დავხატო ნახატი. ჩვენ წავიკითხოთ ამოცანა. კონუსის ფუძის ფართობი არის 16 სანტიმეტრი კვადრატი. ხოლო გვერდითი ზედაპირის ფართობი კი 20 სანტიმეტრი კვადრატი. იპოვნეთ კონუსის მსახველის სიგრძე. ანუ მე უნდა დავხატო კონუსი და მოცემულობის და მიხედვით უნდა ვიპოვნო მსახველის სიგრძე. მე მომზადებული მაქვს ტრაფარეტი, ასე რომ ვთქვათ, ნახატი, რომ დროში მოვიგო, ამიტომ ეხლა მე გადმოვხატავ კონუსს. ანუ აი ჩვენი კონუსი, ცოტა დავაპატარაოთ, რომ ნახატი ჩაეტიოს ჩვენს დაფაზე. აი ასე არის ჩვენი ნახატი და რა გვაქვს ამოცანაში? ამოცანაში გვეუბნებია, რომ ფუძის ფართობი არის 16. როგორც ხედავთ, ნახაზიდან AM და MC არის მსახველები, AO არის ფუძის რადიუსი და მოდი ეს იყოს R. აშკარა არის, რომ ფუძის ფართობი არის πr კვადრატი, ამიტომ მოცემული რადგან გვაქვს, რომ ფართობი არის 16, დავწეროთ πr კვადრატი უდრის 16-ს. აქედან r კვადრატი უდრის 16 გაყოფილი π-ზე და ფესვის ამოღების შემდეგ რადიუსი გვექნება 4 შეფარდებული ფესვი π-თან. ანუ ფუძის რადიუსი ვიპოვნეთ. 4 შეფარდებული ფესვი π-თან. რა ვიცით ამოცანაში კიდევ? ამოცანაში ვიცით, რომ გვერდითი ზედაპირის ფართობი არის 20. ანუ ეს გვერდითი უდრის 20-ს. გავიხსენოთ გვერდის ზედაპირის ფართობი კონუსში. კონუსში გვერდის ზედაპირის ფართობი არის π გამრავლებული r-ზე და გამრავლებული l მსახველზე. ზუსტად მსახველის სიგრძეს გთხოვდნენ ამოცანაში, რომ გვეპოვნა. ანუ ჩვენ მოსაძებნი გვაქვს l მსახველი. და ვიცით, რომ PRL ამოცანის პირობით უდრის 20-ს. ჩავსვათ ჩვენი მოძებნილი რადიუსი და გვექნება P გამრავლებული 4 შეფარდებული ფესვი π-თან და გამრავლებული L-ზე უდრის 20-ს. აქედან 4 და 20 შემიძლია შევკვეცოთ, აქ მექნება 5 და მივიღებთ, რომ ეს არის L უდრის 5 გამრავლებული ფესვი π-ზე და შეფარდებული π-თან.
ანუ ჩვენი პასუხი არის 5 ფესვი პი შეფარდებული პისთან. როგორც ხედავთ, ზუსტად ასეთი პასუხი არ არის მოცემული. ამ პირობებში ისა სავარაუდო პასუხები ცოტა განსხვავებული ტიპის დავალებები პასუხებია, მაგრამ აშკარა არის, რომ G პასუხში და D პასუხში რო არის მნიშვნელში 4, ჩვენ 4 არა გვაქვს. ამიტომ 4 რადგან არა გვაქვს, G პასუხი და D პასუხი პირდაპირ შემილია გადავაგდო. ასევე არა გვაქვს ფესვი 3, ანუ A პასუხიც არ არის და საბოლოო პასუხი იქნება B. უფრო ზუსტად რო ვთქვათ, მოდი აქ ასეთი რამე გავაკეთოთ. ბრიცხული და მნიშვილიც გავამრავლოთ ფესვი P-ზე. ანუ მექნება 5 გამრავლებული P შეფარდებული P გამრავლებული ფესვი P-ზე. ანუ P და P შეიკვეცება და აშკარა არის, რომ სახველი იქნება 5 შეფარდებული ფესვი P-სთან. ანუ ჩვენი გამორიცხვის მეთოდითაც მივხვდით, რომ პასუხი არის B, გარდაქმნითაც მივიღეთ, რომ პასუხი არის 5 შეფარდებული ფესვი P-სთან. ანუ აქ პასუხი არის B. სხვა რა შემიძლია ახლა გითხრათ? აშკარად ვერაფერს ვერ გეტყვით. აქ ახლა თითქოს შეიძლებოდა რომ L-იც და R-იც აგვეღნიშნა თავიდანვე და დაგვეწერა ორი ტოლობა PRL უდრის 20, PR კვადრატი უდრის 16 და დაუშვათ R გამოგვესახა და ჩაგვესვა და ამის გზაც, ანუ მეორე გზაც, ცოტა რთული გზაც შეიძლებოდა სისტემის გზით რომ ამოგვეხსნა ეს ამოცანა. აქ ეს გზა ყველაზე მარტივი გზა არის. კარგით გავაგრძელოთ. რას გეუბნება მომდევნო ამოცანა. აბა ნახოთ რას გეუბნება მომდევნო ამოცანა. აბა ნახოთ. სურათზე გამოსახულია კონუსის შლილი. ესე გითხრეს რომ აი ეს რაღაც გამოსახულება არის კონუსის შლილი. კონუსის ფუძის რადიუსი არის R. ნახატზე ჩანს რომ ეს არის R. ხოლო შლილის ცენტრალური კუთხე თეორიაში ჩვენ გქონდა ალფათი, ალფა უდრის 40 გრადუსს. ანუ ცენტრალური კუთხე ჩვენი აი ამ შლილისა არის 40 გრადუსი. იპოვნეთ კონუსის AM მსახველის სიგრძე. ანუ მე უნდა ვიპოვნო AM, რომელსაც რა თქმა უნდა აღვნიშნავ L100. ანუ ჩვენი დავალება არის ვიპოვნოთ L. გავიხსენოთ რას გვეუბნება ჩვენი შლილი თეორიულად. შლილი მეუბნება რომ აი ამ სექტორის AM დავაწეროთ აქ B, AMB სექტორის შესაბამისი AB რკალის სიგრძე უდრის კონუსის ფუძის წრეწირის სიგრძეს. ანუ თეორია მეუბნება რომ L AB რკალისა არის ფუძის წრეწირის სიგრძე, ანუ 2πr. მაგრამ ეს რკალის სიგრძე მე შემიძლია გამოვთვალო სექტორის მხრიდანაც. ანუ იგივე L-AB რკალი ეს იქნება სექტორის მიხედვით 2π გამრავლებული უკვე სექტორის შესაბამისი რადიუსი, ამ შემთხვევაში MA 2πr გამრავლებული L-ზე და გამრავლებული ალფა შეფარდებული 360-თან. ანუ ცენტრალური კუთხე გაყოფილი 360-თან. ცხადია რკალის სიგრძეები ერთ და იგივე, ამიტომ შემიძლია ესენი გაუტოლო ერთმანეთს და ალფა მოცემულობით არის 40. ნახოთ რას მივიღებთ. 2π გამრავლებული L-ზე უდრის 2π L გამრავლებული 40 შეფარდებული 360-თან. ცხადია 2π და 2π ორივე მხარეს შეიკვეცება, გამრავლებებია ყველგან 40 და 360 შეიკვეცება, აქ არის 1 და აქ არის 9 და შესაბამისად L იქნება 9 გამრავლებული R-ზე. ანუ L უდრის 9R-ს.
სადა გვაქვს პასუხი ასეთი, აი აგერ არის B პასუხი. ერი უდრის, ბოდიში, ელი უდრის 9 ერს. ანუ ჩვენი კონუსის შესაბამისი მსახველი ყოფილა 9 ერი, R. მე მგონი აქაც ყველაფერი გარკვეულია, ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით ამ ამოცანაში. ცხადია ის თეორიული საკითხი, რომ რკალის სიგრძე სექტორში უდრის კონუსის ფუძის წრეწირის სიგრძეს, აი ეს უნდა გამოგვეყენებინა. ზოგ ამოცანაში შეიძლება ალფა არ იყოს და ზუსტად ალფა მოგთხოვონ და პატარა რადიუსი, ანუ წრეწირის რადიუსი მოგცენ, ან კიდე სხვა რაღაცა პირობა მოგცეს, მაგრამ რკალის სიგრძე რო უდრის წრეწირის სიგრძეს, ეს აუცილებლად უნდა გვახსოვდეს და უნდა გამოვიყენოთ. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ნახოთ, რას გვეუბნება შემდეგი ამოცანა. აი, მოვიდა გულიანი ამოცანა. ანუ გვაქვს ამოსახსნელი გულიანი ამოცანა. მე ბევრჯერ ამაქვს ნათქვამი, რომ გულიანი ამოცანის ამოხსნა უნდა მოხდეს სრულყოფილად. ანუ რას გულისხმობ? უნდა დაიხატოს ნახაზი, მოცემულობა, ამოხსნა და პასუხი. წავიკითხოთ ამოცანა. პარალელოგრამი, რომლის გვერდების სიგრძეებია A უდრის 4-ს და B უდრის 5-ს, ხოლო კუთხე მათ შორის არის 30 გრადუსი, ბრუნავს დიდი გვერდის გარშემო, ანუ ცხადია B გვერდის გარშემო. იპოვნეთ მიღებული ბრუნვითი სხეულის ზედაპირის ფართობი. აშკარა არის, რომ პირდაპირ ამას ვერანაირად ვერ ამოხსნით, უნდა დავხატოთ ნახატი და გავიაზროთ, რასთანა გვაქვს საუბარი. როგორც გითხარით, უნდა დავხატოთ ნახატი ისე, რომ ბრუნვის გვერდი, ანუ რის გარშემოც ბრუნავს ფიგურა, უნდა იყოს ვერტიკალური. ანუ ჩემი პარალელოგრამის B გვერდი, ხუთის ტოლი რომელიც არის, უნდა იყოს ვერტიკალური, რომ ნახატი უფრო მარტივი გამოვიდეს და ამოცანა გავიაზროთ კარგად. შევეცადოთ დავხატოთ ნახატი. მაშასე მე მაქვს ხუთის ტოლი ვერტიკალური პარალელოგრამის გვერდი. მეორე გვერდი არის 4-ის ტოლი, მასზე პატარა და ადგენს მასთან 30 გრადუსიან კუთხეს. ანუ დავუშვათ აი ასეთი იყოს მეორე გვერდი და ცხადი აქ უნდა შევკრათ პარალელოგრამი. ანუ ისევ 5-ის ტოლი მესამე გვერდი პარალელოგრამისა უნდა დავხატო და უნდა დავხატო მეოთხე გვერდიც, რომ შევკრა პარალელოგრამი. აი ესა ჩვენი პარალელოგრამი. მოდით დავაწეროთ მას ასოები. A, B, C, D და ვნახოთ რა ბრუნავს რის გარშემო. ანუ როგორც ხედავთ, აი ეს BC გვერდი არის ვერტიკალური გვერდი და იგი არის 5-ის ტოლი. ანუ მე შემიძლია უკვე მოცემულობაში ჩავწერო, რომ AD უდრის BC-ს და უდრის 5-ს, იმიტომ რომ დიდი გვერდის გარშემო ბრუნავს. AB და DC არის ერთმანეთის ტოლი და უდრის 4-ს. AB უდრის CD-ს და უდრის 4-ს და კუთხე ABC არის 30 გრადუსი. ნახოთ ახლა რა ხდება ბრუნვის დროს. აშკარა არის, რომ BC გვერდის გარშემო თუ დავაბრუნებთ, დავატრიალებთ სივრცეში, 180 გრადუსით მობრუნების შემდეგ მიიღება ზუსტად იგივე პარალელოგრამი, ოღონდ მოპირდაპირე მეორე მხარეს. ანუ მეც ახლა იძულებული ვარ დავხატო ზუსტად იგივე ანალოგიური პარალელოგრამი, შევეცადო, რომ გავდეს ამ პარალელოგრამს და მე ვნახოთ რა მიიღება ფიგურაში. ანუ B და IS დავუშვათ, მე ასე რომ დავაწეროთ რაღაცა გვერდი, ცოტა შორს მომივიდა, ახლოს მოვწევ ცოტათი. აი აქ უნდა იყოს, რომ ნახატი ცოტა სწორი გამოგვივიდეს. აი ასე. შეკრული არის აი აქ და ანალოგიურად ესეც შეკრული არის აი ასე.
მე მგონი გავს წინა პარალელოგრამს, ანუ ABCD პარალელოგრამი რო დავაბრუნეთ BC-ს გარშემო, აქეთ მივიღეთ რაღაც CB, თქვათ MN. MN პარალელოგრამი. მაგრამ საინტერესოა რას აკეთებს აწერტილი. აწერტილი რო დაბრუნდება, დატრიალდება BC-ს გარშემო, იგი შემოწერს წრეწირს. ანუ მე თუ გავავლებ აწერტილიდან სიმაღლეს ამ პარალელოგრამში. აი ამ AO სიმაღლეს თუ გავავლებ. AO სიმაღლეს. მაშინ AO სიმაღლე ბრუნვის შედეგად შემოწერს წრეს. ცხადია ეს წრე ახლა უნდა დავხატო რომ გავდეს წრეს. შევეცდები რომ ასე თუ ისე ნორმალურად დავხატო. აი ასეთი წრე შემოიხატა და ზუსტად ანალოგიური წრე შემოიხატება D წერტილის მიერ. მაგრამ რომელი გვერდის ტრიალით აი ამ D-დანაც თუ დაუშვებთ მართობს, ეს იყოს დაუშვათ O პირველი. მაშინ DO პირველი ასევე შემოწერს წრეს და ეს წრე ახლა დავხატოთ რომ იმიტაცია კარგად გამოგვივიდეს, აი ასეთი და ცოტა შევეცდები რომ გავალამაზო ნახატი. აი ასეთი არის ჩვენი ბრუნვის შედეგად მიღებული ფიგურა. ანუ რა გამოვიდა? გამოვიდა ის რომ AB გვერდმა, რომელიც დატრიალდა BO გვერდის გარშემო, მოგვცა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი. ანუ ზემოთ გვაქვს კონუსი, ოღონდ ფუძე არ ჩანს, იმიტომ რომ დამალულია, ანუ ზემოთ გვაქვს კონუსი და ჩანს მისი მარტო გვერდზედაპირი. AD რო დატრიალდა BC ღერძის გარშემო, AD გვაძლევს ცილინდრის, აი ამ AMND ცილინდრის გვერდზედაპირის ფართობს. ხოლო DC რო დატრიალდა CO პირველის გარშემო, გვაძლევს ქვედა კონუსის ასევე გვერდზედაპირის ფართობს. რატო არ იქნება წრეც, ანუ ფუძე რატო არ იქნება? მიაქციეთ ყურადღება DO პირველი ამ მართკუთხა ამ პარალელოგრამს ABCD-ს არ ეკუთვნის. ეს უბრალოდ გავლებული სიმაღლეა, რომელიც პარალელოგრამის გარეთ არის გავლებული. ამიტომ DO პირველი არ ბრუნავს, არ ტრიალებს BC ღერძის გარშემო. მარტო D წერტილი ბრუნავს. ამიტომ მე მივიღებ წრეწირს, ანუ ასე ვთქვათ, წრის საზღვარს, წრეწირს და თვითონ წრე არ მექნება. შესაბამისად, კონუსის შიგა ნაწილი, ანუ ეს კონუსის მთელი შიგთავსი ამ ბრუნვის შედეგად ვერ მიიღება. მიიღება მარტო გვერდითი ზედაპირის ფართობი. ანუ რეალურად მე აქ უნდა მოვძებნო, მე აქ დავწერ მოცემულობაში, რომ უნდა ვიპოვნოთ ეს გვერდითი ბრუნვა, მაგრამ უკვე ცხადია, რომ ეს გვერდითი ბრუნვა ეს არის ცილინდრის გვერდზედაპირის ფართობს დამატებული ზედა კონუსის და ქვედა კონუსის ზედაპირის გვერდზედაპირის ფართობები. მაგრამ თუ მიაქცევთ ყურადღებას, ამ ორივე კონუსში სახველები AB და CD ტოლია. სიმაღლეები DO პირველი და AO ტოლია. ამიტომ მე აქ დავწერ რომ AB უდრის CD-ს, AO პირველი, ბოდიში AO უდრის DO პირველს და ამიტომ კონუსი ABM, ანუ ზედა კონუსი და ქვედა კონუსი DCN, ანუ ABM და DCN კონუსები ტოლია. და თუ ტოლია, ცხადია ზედაპირის გვერდზედაპირის ფართობებიც ექნებათ ტოლი. ანუ რეალურად მე მივედი იქამდე რომ უნდა ვიპოვნოთ ცილინდრის გვერდზედაპირის ფართობი და ზედა, იმიტომ რომ ეს უფრო კარგად ჩანს, ABM-ის კონუსის გვერდზედაპირის ფართობი. ნახოთ, ჯერ დავიწყოთ ცილინდრიდან, ნახოთ რა შეგვიძლია ვიპოვნოთ ცილინდრში.
ცილინდრში AD ვიცით რომ არის 5, ანუ სიმაღლე AD არის 5 და ეს ვიცით ცილინდრში. ცილინდრის გვერდზედაპირის ფართობისთვის მჭირდება ფუძის რადიუსი. ანუ მე მჭირდება A-წერტილით შემოხატული წრეწირის რადიუსი და ეს რადიუსი აშკარად ჩანს რომ არის AO. ანუ უნდა ვიპოვნოთ AO. როგორ ვიპოვნოთ AO? AO-ს მოსაძებნად განვიხილოთ სამკუთხედი AOB. ანუ სამკუთხედ AOB-ში AB არის 5, ამოცანაში გვიწერია. ბოდიში AB არის 4, ამოცანაში გვიწერია და კუთხე ABC, იგივე ABO, აი ეს კუთხე ABO არის 30 გრადუსი. 30 გრადუსის წინ მოპირდაპირე კათეტი არის ჰიპოტენუზის ნახევარი, ამიტომ პირდაპირ შემიძლია დავწერო რომ AO უდრის AB-ს ნახევარს და უდრის 4-ის მეორეც, ანუ 2-ს. ანუ შესაბამისად რადიუსი უკვე გვიპოვნია. რადიუსი იმ ფუძის წრისა, რომელიც კონუსში და ცილინდრში ერთა იგივეა. ანუ რადიუსი ვიცით. ცილინდრის გვერდზედაპირის მოსაძებნად ყველაფერი ვიცით, რადიუსიც ვიცით და სიმაღლეც. ანუ ეს გვერდითი ცილინდრი იქნება 2πr-h. ანუ ეს გვერდითი ცილინდრი იქნება 2π გამრავლებული რადიუსი არის 2, სიმაღლე არის 5, ანუ მივიღეთ 4x5 20π. ანუ ვიპოვნეთ ცილინდრის გვერდზედაპირის ფართობი. რა დაგვრჩა? დაგვრჩა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი. ანუ ეს გვერდითი ABM კონუსი. როგორც გვახსოვს ამის ფორმულა, ეს არის PRL. ანუ ეს არის P გამრავლებული 2-ზე და მსახველზე. სახველი კონუსის არის AB, რომელიც არის 4. ანუ იქნება P გამრავლებული 2-ზე და გამრავლებული 4-ზე, ანუ 8π. გამოგვივიდა რომ ზედა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი არის 8π, მაგრამ ვიცით რომ ორივე კონუსი ტოლია, ამიტომ ქვედა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი იქნება 8π. და შესაბამისად ეს ბრუნვითი ფიგურისა, ეს გვერდითი ბრუნვითი ფიგურისა იქნება კონუსის ორჯერ ფართობს, ანუ ორჯერ 8π-ის მიმატებული ერთი ცილინდრის ფართობი 20π. ანუ ეს იქნება 16 + 20 36π. ეს არის ჩვენი ბრუნვითი ფიგურის ზედაპირის ფართობი. ანუ პასუხი ეს არის ეს გვერდითი ბრუნვისა იქნება 36π. აქ არავითარი სანტიმეტრი კვადრატი არ ჭირდება, იმიტომ რომ მოცემულობაში არ მქონდა განზომილებები მიწერილი, იყო 4 და 5. აი ეს არის ამ ამოცანის ამოხსნა. აქ სხვა გზა ნამდვილად არ იარსებებს. თავარი არის რომ ნახაზი დავხატოთ რა შეიძლება კარგად და მივხვდეთ რა არის ბრუნვაში მიღებული. ცილინდრის, კონუსის, აი ეს ქვემოთარო კონუსი შიგთავსი არ არსებობს, მაგრამ არსებობს გვერდზედაპირი, აი ეს უნდა კარგად გავიაზროთ. აქ შეიძლება დავუშვათ შეცდომა ის, რომ აქ ფუძის ფართობით დავუმატოთ. ცხადი აქ ფუძე არ არსებობს, იმიტომ რომ DO პირველი მონაკვეთი ABCD პარალელოგრამს არ ეკუთვნის, ის უბრალოდ სიმაღლე არის, რომელიც გარეთ გადის. კარგი, რა შემიძლია კიდე აქ გითხრათ? იგივე ამოცანაში შეიძლება კითხვა იყოს დასმული, იპოვნეთ მოცულობა, ანუ მიღებული ფიგურის მოცულობა. ცხადია მოცულობაში რა იგულისხმება? ის რომ კონუსის მოცულობა, ზედა კონუსის მოცულობა უნდა გამოთვალოთ და ყველაფერი იცით, რადიუსიც, მსახველიც, სიმაღლეც მარტივად მოიძებნება, გასაგებია, ანუ მოცულობას მოძებნით.
შემდეგ ცილინდრის მოცულობა უნდა გამოთვალოთ. აქაც ყველაფერი უკვე მოძებნილია და შეგვიძლია ამის გამოთვლა. ქვედა კონუსის მოცულობა უდრის იგივე ზედა კონუსის მოცულობას, მაგრამ აქ ერთი ნიუანსია. ჩვენ ცილინდრის მოცულობას უნდა დავუმატოთ ზედა კონუსის მოცულობა და მე რეალურად გამოვაკლოთ ქვედა კონუსის მოცულობა. ანუ ეს ორი კონუსის მოცულობა ჯერ დაემატება და მე გამოვაკლდება. ანუ რეალურად მთელი ცილინდრის მოცულობა იქნება თქვენი მიღებული ფიგურის მოცულობა. ასე რომ წარმოვიდგინოთ ეს ზედა კონუსი რომ მოვჭრათ და ქვემოდან რომ მივადგათ ჩვენს აი ამ ფიგურას ზედა მოჭრილი რომ ქვემოთ მივადგათ შეივსება მთლიან ცილინდრად. ანუ რეალურად ცილინდრის მოცულობა გექნებათ მოსაძებნი. ეს ამოცანა შეიძლება იყოს საკმაოდ კარგი ამოცანა იქნება. აქ მეტი რისი თქმა შემილია, ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით. გადავედით შემდეგ ამოცანას. მას ასე შემდეგი რა გვაქვს? შემდეგი გვაქვს ასეთი ამოცანა. ცილინდრის მოცულობა არის 60 სანტიმეტრი-კუბი. რისი ტოლია იმ კონუსის მოცულობა, რომლის ფუძე მოცემული ცილინდრის ერთ ფუძეს ემთხვევა. ანუ როგორც ატყობთ, ფუძეები აქვთ ერთ და იგივე კონუსს და ცილინდრს. ხოლო წვერო კი ამ ცილინდრის მეორე ფუძის ცენტრია. გასაგებია რომ ნახატი მაქვს და მე შემიძლია გამოვიყენო და მივაწერო ასოები. ანუ პირველ რიგში ცილინდრის მოცულობა რადგან არის, მე მჭირდება რადიუსი. ანუ აი ეს რადიუსი ავიღოთ. დავაწეროთ A, O, აქ იყოს დავუშვათ B, აქ იყოს O პირველი და აი ეს AC იყოს დავუშვათ სიმაღლე H, რომელიც აშკარად იქნება O პირველ ღერძის ტოლი. ანუ კონუსის სიმაღლე და ცილინდრის სიმაღლე ერთმანეთს დაემთხვევა. რა ვიცით? ვიცით რომ თუ AO-ს აღნიშნავ R-ით, მე ვიცი ცილინდრის მოცულობა. გავიხსენოთ ცილინდრის მოცულობა, ანუ PR კვადრატ H, ეს არის ცილინდრის მოცულობა, უდრის 60. ანუ ვიცით რომ PR კვადრატ H უდრის 60. რას გვეკითხებიან იპოვნეთ კონუსის მოცულობა. ანუ მე უნდა ვიპოვნო AO პირველ B-ი აი აქ მოხატული კონუსის მოცულობა. გავიხსენოთ კონუსის მოცულობა, S-ი კონუსი უდრის 1/3 PR კვადრატი გამრავლებული H-ზე. ანუ PR კვადრატ H ამოცანაში ვიცით რომ არის 60. ანუ მე შემიძლია შევცვალო ეს სიდიდე და დავწერო 1/3 გამრავლებული 60-ზე. ცხადი ესენი 60-ზე. ცხადი ესენი შეიკვეცება და მექნება 20. ანუ ყოფილა 20 სანტიმეტრი-კუბი. პასუხი არის B. ეს არის ამოცანის ყველაზე მარტივი ამოხსნა. თქვენ შეგეძლოთ მეორე გზით, აი აქედან პირველი ტოლობიდან გასაგებია რომ გამოგეთვალა დაუშვათ H-ი. H-ი იქნებოდა 60 შეფარდებული PR კვადრატთან და კონუსის მოცულობაში ჩაგვესვა ეს H-ი, ანუ PR კვადრატი გამრავლებული 60 შეფარდებული PR კვადრატთან. ცხადია PR კვადრატი შეიკვეცებოდა, გაგრჩებოდა 60 გაყოფილი 3-ზე, ანუ 20. ეს გზაც რა თქმა უნდა შესაძლებელი იყო და ამ გზითაც ამ ამოცანის ამოხსნა შეიძლებოდა, პრობლემა არ იქნებოდა. კარგით, აქაც ახალ ვერაფერს ვერ გეტყვით, გადავედით შემდეგ. აი ასეთი ამოცანა გვაქვს. რას გვეუბნება ამოცანა? კონუსის ფუძის ფართობი არის 16 პი. ხოლო ღერძული კვეთა წარმოადგენს წესიერ სამკუთხედს. რას უდრის ამ კონუსის გვერდითი ზედაპირის ფართობი? გასაგებია რომ კონუსი მჭირდება, ამიტომ დავხატოთ
კონუსი, ისევ და ისევ გამოვიყენებ ჩემ, ასე რომ ვთქვათ, შენახულ კონუსს, გამზადებულ ნახატს და მოდი ვნახოთ რა მოგცა ამოცანამ. ამოცანამ მოგცა ასეთი რამ, რომ ამოცანამ მოგცა ასეთი რამ, რომ ფუძის ფართობი არის 16. ანუ მე თუ აქ ავღნიშნავ A-ს R-ით, გამოგვივიდა რომ π R კვადრატი უდრის 16 π-ს. პირდაპირ შეიკვეცება, დამრჩება რომ R კვადრატი უდრის 16, ანუ R უდრის 4-ს. ანუ რადიუსი მივიღეთ რომ არის 4. შესაბამისად, რადგან გვეუბნებიან რომ ღერძული კვეთა არის წესიერი სამკუთხედი, ანუ AM, MC და AC ყოფილი ერთმანეთის ტოლი. ანუ AM უდრის MC-ს, უდრის AC-ს და AC არის დიამეტრი და უდრის 8-ს. ანუ თურმე ჩემი L მსახველი, აი ეს L მსახველი, ყოფილა 8. რას გვეუბნება ამოცანა? იპოვნეთ კონუსის გვერდითი ზედაპირის ფართობი. უნდა გავიხსენოთ კონუსის ეს გვერდითი. ეს გვერდითი უდრის π R L-ს. ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება π, გამრავლებული რადიუსი გვაქვს 4, L გვაქვს 8, გამოვიდა 4 ჯერ 8 არის 32 π. ანუ ჩვენი პასუხი არის G 32 π. აქაც აშკარად სხვა გზას და სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით. კიდევ ვიმეორებ, ერთი რაც შემიძლია ვთქვათ, ეს არის რომ დახაზეთ ნახაზი. ნახაზის გარეშე სტერეომეტრიული ამოცანების ამოხსნა არც კი ეცადოთ. აუცილებლად დახაზეთ ნახაზი და მოცემულობის და მიხედვით აღნიშნეთ ყველაფერი, რასაც კი ამოცანა გეუბნებათ. აი, შემდეგი ამოცანა. ბატონო, ნახოთ რას გვეუბნება ამოცანა. კონუსის ფორმის ჭიქაში, რომლის ღერძული კვეთა არის წესიერი სამკუთხედი, ჩაასხეს 81 π სანტიმეტრ კუბ მოცულობის ფორთოხლის წვენი. იპოვნეთ სითხის სიმაღლე ჭიქაში. ანუ როგორც ხედავთ, კონუსი არის აი ეს A B C, ამოტრიალებული კონუსი. და გვეუბნებიან რომ მისი ღერძული კვეთა A B C არის წესიერი სამკუთხედი. ABC არის წესიერი სამკუთხედი. მაგრამ მე თუ განვიხილავ აი აქ M და N-ს და განვიხილავ მის დიამეტრს MN-ს. აშკარა არის რომ MN არის AB-ს პარალელური, იმიტომ რომ ასე რომ ვთქვათ, დონეები პარალელური იქნებიან და თუ ABC არის წესიერი, MN-ც იქნება წესიერი. ანუ მე უკვე შემიძლია ვთქვა რომ MN უდრის MC-ს და უდრის NC-ს. მოდი ეს აღვნიშნოთ, მოდი რადიუსი ჯობია უფრო მარტივად რო იყოს და მოდი რადგან MN არის დიამეტრი, მოდი MN მოდიშით MN იყოს 2x. ან 2R. მოდი ასე იყოს, 2R. ცხადია მე უნდა ვიპოვნო მოცულობა. მოცულობისთვის მე მჭირდება, იმიტომ რომ ამ სითხის მოცულობა ვიცი. მოცულობისთვის მე მჭირდება ფუძის რადიუსი და სიმაღლე. რა იქნება ჩვენთან სიმაღლე? ჩვენთან სიმაღლე იქნება აი ამ O წერტილიდან C-სთან შეერთებული მონაკვეთი, ანუ აი ეს OC. მოდი ვიპოვნოთ OC. MO არის R, MC არის 2R და ვიპოვნოთ OC. OC უდრის
ფესვი 4r კვადრატს მინუს r კვადრატი, ანუ r ფესვი 3. r ფესვი 3. ანუ ვიპოვნეთ OC. იგივე სიმაღლე. მოცულობა ვიცი და უნდა ჩავსვათ მოცულობის ფორმულაში. გავიხსენოთ v-რას უდრის, v უდრის 1/13 πr კვადრატი გამრავლებული h-ზე. ანუ ჩვენი 91 π უდრის 1/13 π r-ია და r კვადრატი გამრავლებული h-ზე და h-ი არის r ფესვი 3. რა გამოგვივიდა? π და π შეიკვეცება. აქ იქნება 91 ჯერ 3 იქნება 200 რამდენია 53 253 უდრის r კუბი ფესვი 3. ანუ გამოვიდა რომ ჩვენი r უდრის კუბური ფესვი 253 შეფარდებული ფესვი 3-თან. ეს არის ჩვენი r, მაგრამ მე რადიუსი არ მომთხოვეს, მე მომთხოვეს სიმაღლე. ამიტომ უნდა ვიპოვნოთ სიმაღლე h-ი, ანუ იგივე OC. h-ი იგივე OC უდრის r ფესვი 3, ანუ r გამრავლებული ფესვი 3-ზე, ანუ ფესვი 3 გამრავლებული აი ამ სიდიდეზე, კუბური ფესვი 253 შეფარდებული ფესვი 3-თან. მოდი ფესვი 3 შევიტანოთ კუბური ფესვის შიგნით, ანუ ავიყვანოთ კუბში, ეს მექნება მესამე ხარისხის ფესვი. ფესვი 3 რო შევა კუბური ფესვის შიგნით იქნება ფესვი 3-ის კუბი, ანუ ფესვი 3-ის კვადრატი იქნება 3-ჯერ ფესვი 3. გამრავლებული 253 შეფარდებული ფესვი 3-თან. აშკარად არის, რომ ფესვი 3 შეიკვეცება, მექნება კუბური ფესვი 3 გამრავლებული 253-ზე. 253 უნდა დავშალოთ ისე რომ კუბური ფესვი ამოვიდეს. 27 ჯერ 9 არის 253, ანუ ეს არის 3 ჯერ 9 ჯერ 27. დიახ, და აქედან რა გამოდის? რომ კუბური ფესვი 27-დან არის 3, მივიღეთ კუბური ფესვი ისევ 27-დან, ეს არის ისევ 3 და მივიღეთ 3 ჯერ 3, ანუ 9. ანუ გამოვიდა რომ ჩვენი სიმაღლე ყოფილა 9 სანტიმეტრი. ანუ პასუხი არის D. საკმაოდ კაი მაგალითი გამოდგა. რადიუსი, სიმაღლე გამოვიდა 9 სანტიმეტრი. კარგით, გავაგრძელეთ. ახლა რაც გვეუბნება ამოცანა. რამდენჯერ მეტია ცილინდრის გვერდითი ზედაპირის ფართობი ამავე ცილინდრის ღერძული კვეთის ფართობზე. ანუ უნდა განვიხილოთ ცილინდრი, განვიხილოთ მისი გვერდითი ზედაპირის ფართობი და განვიხილოთ ამავე ცილინდრის ღერძული კვეთის ფართობი. ანუ მე მჭირდება ცილინდრი. აი ჩვენ გვაქვს აგერ ცილინდრი და ნახოთ რას ცოტა გავადიდოთ, აი ასე. აბატონო ჩვენი ცილინდრი და ნახოთ რა ვიცით. ანუ ვიცით რომ უნდა ვიპოვნოთ უпростоრად გვერდზედაპირის ფართობი რამდენჯერ მეტია ღერძული კვეთის ფართობზე. ანუ ამ ცილინდრისთვის ჩვენ უნდა ვიპოვნოთ ეს გვერდითი
შეფარდებული S-ი ღერძულ კვეთაზე, ანუ S-ი A, B, C, D-ზე. ცხადი აღნიშნები, მე კიდევ ვიმეორებ, აქ ამოსახსნელი არის, მაგრამ ამოხსნას არავინ არ გთხოვთ რომ დაწეროთ, ამიტომ აქვე შეგვიძლია მივაწეროთ ასე რომ ვთქვათ, ანუ ფუძის რადიუსი აღვნიშნოთ R-ით, S აღვნიშნოთ H-ით, ცხადია AD იქნება 2R და მე უკვე შემიძლია დავწერო აი ეს შეფარდება რა იქნება. ეს გვერდით რას უდრის? ეს გვერდით უდრის 2πr გამრავლებული H-ზე. ხოლო ფუძის ფართობი, ბოდიში ღერძული კვეთის ფართობი, S-ი ABCD იქნება AB გამრავლებული AD-ზე. ანუ ეს უდრის 2πr H-ი შეფარდებული AB არის 2R და ბოდიში AD არის 2R და AB არის H. როგორც ხედავთ, H და H შეიკვეცა, 2 და 2R და R შეიკვეცა და გამოვიდა P. ანუ თურმე შეფარდება არის P. ესე იგი ყოფილა P ჯერ მეტი. ანუ გვერდი ზედაპირის ფართობი ღერძულ კვეთაზე მეტია P ჯერ. საკმაოდ მარტივი ამოცანა არის, პირდაპირ თეორიულ ფორმულებს გთხოვს. ასე რომ შეგვიძლია გადავიდეთ ახალ ამოცანას. ნახოთ რა არის მომდევნო ამოცანა. ბატონო, აგერ არის ჩვენი მომდევნო ამოცანა. ცოტა გავადიდოთ რომ ეს გამოვიყენოთ და აბა ვნახოთ რას გვეუბნება ამოცანა. გულიანი ამოცანა, როგორც ხედავთ, ეს თან ნახატიც მოგცეს, ამიტომ ჩვენ აქ უნდა გამოვიყენოთ ეს ნახატი. მოკლედ რას გვეუბნებიან? ABC სამკუთხედი, ხედავთ გაფერადებულ ABC სამკუთხედს, რომლის AC გვერდის სიგრძე არის 5, ანუ AC უდრის 5, მოცემულობა აუცილებლად უნდა დაიწეროს. AC უდრის 5 სანტიმეტრს. ხოლო მასთან მდებარე გვერდები არის 30 და 45, ანუ კუთხე OAB არის 30 გრადუსი და კუთხე OCB არის 45 გრადუსი. ბრუნავს AC გვერდის გარშემო, გასაგებია რომ ბრუნავს AC გვერდის გარშემო. იპოვნეთ ბრუნვით მიღებული სხეულის ზედაპირის ფართობი. ანუ ჩვენ გვეუბნებიან იპოვნეთ ეს ბრუნვა. ესე დავწეროთ, უნდა ვიპოვნოთ ეს ზედაპირი ბრუნვა. პირველ რიგში დავაფიქსიროთ რა გვაქვს ბრუნვაში მიღებული. აშკარად ჩანს რომ B წერტილის ბრუნვით მიიღება წრე, ბოდიში წრეწირი, ხოლო OB სიმაღლის ბრუნვით მიიღება წრე. ანუ OAB სამკუთხედის ბრუნვით, რომელიც არის აშკარად მართკუთხა სამკუთხედი. აი აქ მართი კუთხეა, აქაც და ქვემოთაც. OAB სამკუთხედის ბრუნვით ზემოთ მიიღება კონუსი ADB. ხოლო OBC-ს ბრუნვით ქვემოთ მიიღება OCD კონუსი. ცხადია მათ ფუძეები ტოლი აქვთ, ეს არის აი ამ OB-ს ბრუნვით მიღებული წრე, მაგრამ ეს ფუძეები ერთმანეთზე მიდებულია. ანუ ჩვენს მიღებულ ახალ ფიგურას ფუძეები არ გააჩნია, ფუძეები შიგნით მოხვდა, დამალულია. ანუ ზედაპირის ფართობში მე მჭირდება ზედა კონუსის, ADB კონუსის გვერდზედაპირის ფართობი და BDC კონუსის გვერდზედაპირის ფართობი. რა თქმა უნდა, გვერდზედაპირის ფართობისთვის მე უნდა ვიცოდე სახელიც, რადიუსიც. ამიტომ უნდა გამოვიყენოთ AC და IS მოცემული კუთხეები. მოდი ასე მოვიქცეთ. რადიუსი რადგან არის საერთო ზედა კონუსის და ქვედა კონუსშიც, თან მართკუთხა სამკუთხედებია OAB-ც და OBC-ც და მათი საერთო კათეტი არის OB, მოდი OB აღვნიშნოთ X-ით. აი აქ OB იყოს X-ი. ანუ დავწეროთ OB უდრის X.
OB თუ X-ია, მაშინ COB სამკუთხედში, რადგან მართკუთხა არის და 45 გრადუსიანია, აშკარა არის, რომ OC-ც იქნება X-ი. ანუ OC უდრის OB-ს და უდრის X. რა ხდება AOB სამკუთხედში? AOB სამკუთხედში გვაქვს 30 გრადუსიანი კუთხე, მისი მოპირდაპირე კათეტი არის X-ი, ამიტომ მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ AB იქნება 2X-ი. ანუ აქაც შემიძლია მივაწერო ეს აქაც შეგიძლიათ, მაგრამ აქ აუცილებლად უნდა დააფიქსიროთ, რომ AB მსახველი იქნება 2X-ი. მაგრამ მე ასევე მჭირდება ქვედა კონუსის მსახველიც. რადგან გვაქვს X-ი კათეტი, X-ი კათეტი, უკვე ვიცით ტოლფერ და მართკუთხა სამკუთხედში, რომ ჰიპოტენუზა BC იქნება X-2. ანუ მე ვიპოვნე X-ების დახმარებით, სახველებიც და ქვედა კონუსში სიმაღლეც და რადიუსიც. მაგრამ მე ზედა კონუსშიც მჭირდება სიმაღლე AO იმისათვის, რომ მე AC რადგან არის 5, ეს გამოვიყენო. ანუ AC ABO სამკუთხედში AO მე შემიძლია დავწერო პირდაპირ პითაგორას თეორემით და AO იქნება P-ი 4x კვადრატს მინუს x კვადრატი, ანუ x P-ი 3. ცხადი ახლა ეს სიდიდე AC რო ვიცით, ეს უნდა გამოვიყენოთ. AC არის AO-ს და OC-ს ჯამი. ანუ 5, რომელიც ამოცანაში გვაქვს, 5 უდრის AO-ს, ანუ x P-ი 3-ს. მიმატებული OC, ანუ x-ი. აქედან x გამოვიტანთ ცხილებს გარეთ, ანუ x-ი ეს არის P-ი 3-ს პლუს 1 უდრის 5-ს. აქედან გამოვარო x-ი უდრის 5 შეფარდებული P-ი 3-ს პლუს 1. ანუ მე x-ი ვიპოვე. X-ი რადგან ასეთი წილადური რიცხვია, მოდი როგორც x ისე გამოვიყენებ და საბოლოო პასუხში ჩავსვამ ამ რიცხვს. ანუ ეხლა ვიპოვნოთ ზედა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი, შემდეგ ქვედა კონუსის გვერდზედაპირის ფართობი და შევკრიბოთ. ეს კონუსი გვერდითი ADB. ეს უდრის P გამრავლებული R-ზე და გამრავლებული L-ზე. ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს უდრის P გამრავლებული რადიუსი არის x-ი და გამრავლებული L-ი 2x-ი. ანუ 2px კვადრატი. ანუ მივიღეთ, რომ გვერდზედაპირის ფართობი ზედა კონუსში არის 2px კვადრატი. ხა ვნახოთ ქვემოთ რა ხდება. ეს კონუსი გვერდითი DCB. ეს იქნება P, R და L ამ შემთხვევაში არის უკვე BC. ანუ მოდი აქ დავწეროთ BC. და ეს L-ით რო არის, მოდი აი აქ იყოს ეს რო L-ია. BC. ანუ რა მივიღეთ? ეს უდრის P გამრავლებული x-ზე და გამრავლებული BC არის x P-ი 2. ანუ ეს არის x P-ი 2. ანუ მივიღეთ P x კვადრატ P-ი 2. ну ცხადია ჩვენი ზედაპირის ფართობი იქნება ამათი ჯამი. ანუ ეს ზედაპირი ბრუნვა იქნება პირველი კონუსის ზედაპირის გვერდზედაპირის ფართობს 2px კვადრატს მიმატებული ქვედა კონუსის ზედაპირის ფართობი px კვადრატ P-ი 2. ანუ მე თუ გავიტან px კვადრატს ცხილებს გარეთ, მე იქნება px კვადრატი 2 პლუს P-ი 2. აი ესა ჩვენი ზედაპირის ფართობი, მაგრამ აქ x-ი რომელიც მოძებნილია უნდა ჩავსვათ. ანუ ეს იქნება p გამრავლებული x-ი არის
5 შეფარდებული ფესვის 3 პლუს 1-თან, ანუ ეს კვადრატში უნდა ავიყვანოთ და გვექნება 25 შეფარდებული ფესვი 3 პლუს 1-ის კვადრატი გამრავლებული 2 პლუს ფესვი 2-ზე. ცხადია, ეს არის მიღებული უკვე პასუხი, p რიცხვია და ესეც შესაბამისი რიცხვია, ცოტა გავამარტივოთ, რომ ცოტა ნორმალური სახე მივცეთ, გვექნება p გამრავლებული 25 შეფარდებული, აქ იქნება 3 კვადრატში როვა, 2 ფესვი 3 და კიდე 1, ანუ იქნება 4 პლუს 2 ფესვი 3, 4 პლუს 2 ფესვი 3 და გამრავლებული 2 პლუს ფესვი 2. მოვსპოთ ირაციონალობა, მოდი აქ 2 გამოვიტანოთ, მექნება 2 პლუს ფესვი 3, ანუ მექნება p გამრავლებული 25 და ირაციონალობის მოსასპობად აქ უნდა გავამრავლოთ 2 მინუს ფესვი 3-ზე. 2 მინუს ფესვი 3 შეფარდებული 2 ჯერ და აქ უნდა დავწეროთ 2 მინუს ფესვი 3 გამრავლებული 2 პლუს ფესვი 3-ზე. ანუ a კვადრატ მინუს b კვადრატის ფორმულის გამოყენებით 4 მინუს 3 და გამრავლებული 2 პლუს ფესვი 2-ზე. როგორც ხედავთ, ნიშნულში აქ მივიღეთ 1, აქ იქნება 2. ეხლა შეგვიძლია აქ ფრჩხილებით გავხსნათ, ან მოდი დრო რო არ დავკარგოთ, მოდი ეს ასე დავტოვოთ 25 2 მინუს ფესვი 3 გამრავლებული 2 პლუს ფესვი 2-ზე. შეფარდებული 2-თან და p. აი ესაა ჩვენი პასუხი. აქ რა თქმა უნდა შეგვიძლია გადავამრავლოთ ესენი და მივიღოთ რაღაც სიდიდე, მაგრამ მოდი ასე დავტოვოთ. ანუ ჩვენი ბრუნვითი მიღებული ფიგურის ზედაპირის ფართობი ყოფილა ასეთი რამ. პასუხი ყოფილა ასეთი რამ, რომ ეს ბრუნვითი ზედაპირისა უდრის 25 გამრავლებული 2 მინუს ფესვი 3 გამრავლებული 2 პლუს ფესვი 2 შეფარდებული 2-თან. აი ესეთია ჩვენი ზედაპირის ფართობი. რა თქმა უნდა, რთული ამოცანარი არ არის მარტივი, იმიტომ არის 5-ქულიანი, მაგრამ ასე რომ ვთქვათ, ამოხსნადია ეს რთული ამოცანაც იმ კუთხით, რომ უბრალოდ რიცხვები არის ცოტა სამუშაო, შინაარსობრივად აქ ყველაფერი გარკვეულია. უნდა ვიპოვნოთ ზედა კონუსის რადიუსიც ფუძისა, სახველიც, ქვედა კონუსის რადიუსის, სახველიც და შემდეგ ფორმულებში ჩასმით მივიღოთ შესაბამისი პასუხი. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგზე. აქ სხვა გზა ნამდვილად არ არსებობს. აქ ასე სტანდარტულად უნდა მიყვეთ. აქ ჩვენ x-ით აღვნიშნეთ რადიუსი, საბოლოო პასუხის აიოტყვიან პასუხიდან ჩანს, რომ დავუშვათ a b-ს რო აგვეღნიშნა x-ით, აქ იქნებოდა x ნახევრები და იგივე გზა იქნებოდა, ან b-ს რო აგვეღნიშნა x-ით, იგივე გზა იქნებოდა, ანუ რაიმე მოგება და უფრო მარტივი გზის მონახვა სხვა რამის აღნიშნით აქ ნამდვილად არ გამოვიდოდა. კარგით, გავაგრძელეთ. ნახოთ რა არის მომდევნო ამოცანა. აბა ნახოთ რას გვეუბნება ეს ამოცანა. ცოტა გავადიდოთ, აი ასე და ნახოთ რას გთხოვს ამოცანა. a და b წერტილები ცილინდრის ქვედა და ზედა ფუძეების წერტილებზე მდებარეობს. ხედავთ a და b წერტილებს. AB მონაკვეთი კვეთს ცილინდრის ფუძეთა ცენტრების შემაერთებელ O პირველ მონაკვეთს. გადაკვეთა და იყოს დავუშვათ ეს რაღაცა K წერტილი, აი აქ მაქვს გადაკვეთის რაღაცა K წერტილი. აი აქ დავაწეროთ K. და აი ეს მონაკვეთი AB ფუძის სიბრტყესთან ადგენს 60 გრადუსის ტოლკუთხეს. იპოვნეთ ამ ცილინდრის გვერდის ზედაპირის ფართობი თუ AB მონაკვეთის სიგრძე არის 12 სანტიმეტრი. გასაგებია რომ რადგან AB მონაკვეთი ფუძის სიბრტყესთან ადგენს
60 გრადუსიან კუთხეს, ეს კუთხე როგორმე უნდა განვიხილოთ. აშკარა არის, რომ AB დახრილი თუ ფუძის სიბრტყესთან ადგენს კუთხეს, მე უნდა დავუშვა B-წერტილიდან სიმაღლე, ვიპოვნოთ AB-ს გეგმილი და შემდეგ მათ შორის კუთხე იქნება ჩემი 60 გრადუსი. B-წერტილიდან თუ დავუშვებთ მართობს, აშკარა არის, რომ იგი იქნება სიმაღლე და A-წერტილს თუ შევაერთებთ აი ამ წერტილთან, დავუშვათ ეს იყოს F და ABC იყოს. აი ეს AC მონაკვეთი იქნება ჩემი ფუძის დიამეტრი. რატო იქნება დიამეტრი? იმიტომ რომ OK მონაკვეთის გეგმილი არის AO და AB არის AK-ს გაგრძელება და B-დან დაშვებული მართობი რადგან ხდება წრეწირზე, AC იქნება უკვე AB-ს გეგმილი. გამოდის რომ AB-ს გეგმილი არის AC და 60 გრადუსიანი კუთხე იქნება BAC. აქ არ ეტევა და მოდი აქ დავწეროთ. კუთხე BAC იქნება 60 გრადუსი. ცხადია აქ თუ BAC არის 60, C კუთხე არის მართი, როგორც ხედავთ და გამოდის რომ კუთხე ABC არის 30 გრადუსი. დავიცით კიდე. ვიცით რომ AB მონაკვეთი არის 12. ანუ AB არის 12. მაგრამ 30 გრადუსიანი კუთხის გამო AB ჰიპოტენუზა არის და 30-ის მოპირდაპირე კათეტი AC, უკვე აი გადმოვალ, AC უდრის AB-ს ნახევარს და უდრის 12-ის მეორეც, ანუ 6. ანუ AC დიამეტრი ვიპოვნეთ. ჩვენ გვინდა ცილინდრის გვერდით ზედაპირის ფართობი, ანუ მე მინდა რადიუსი და სიმაღლე. ანუ მე AO რადიუსი მჭირდება. AO იქნება AC-ს ნახევარი და ეს იქნება 6-ის ნახევარი, ანუ 3. ანუ რადიუსი ვიცით, მაგრამ გარდა ამისა მე მჭირდება სიმაღლე. სიმაღლე ამ შემთხვევაში აი ეს H-ი იყოს BC. ანუ H-ი ეს უდრის BC-ს და პითაგორას თეორემით გვაქვს AB არის 12, ანუ ეს არის 144 მინუს AC არის 6, 36. ანუ ეს არის ფესვი 108 და რო დავშლით ეს იქნება 36 ჯერ 3, ანუ 6 ფესვი 3. ანუ სიმაღლეც ვიპოვნეთ. გვერდის დაპირის ფართობს გვეკითხებიან, ამიტომ დავწეროთ პირდაპირ გვერდის დაპირის ფართობი. ეს გვერდითი უდრის ცილინდრია და ეს უდრის 2πr გამრავლებული H-ზე. ანუ ეს უდრის 2π გამრავლებული რადიუსზე, რომელიც არის AO და უდრის 3-ს, გამრავლებული 3-ზე და გამრავლებული სიმაღლეზე, ანუ 6 ფესვი 3. 2-ჯერ 3 არის 6, 6-ჯერ 6 არის 36, ანუ ეს იქნება 36 π გამრავლებული ფესვი 3-ზე. რა თქმა უნდა, სანტიმეტრ კვადრატი. აბა ნახოთ, სად არის 36 π ფესვი 36 მარტო E პასუხშია, ანუ აშკარა არის, ეს არის 36 π ფესვი 3. აქაც აშკარად სხვა გზას ვერ შემოგთავაზებთ. ძალიან აგების შემდეგ, როგორც კი მე B-დან დავუშვი მართობი და შევკარი AC გეგმილი, უკვე ძალიან მარტივად გამოჩნდა რა უნდა გაგვიკეთებინა. ის რომ AC დიამეტრია და AB-ს ნახევარია მარტივად გამოჩნდა და სიმაღლე პითაგორას თეორემით მარტივად ვიპოვნეთ. მაშინ მე შეგვიძლია გადავედეთ ახალ ამოცანაზე, ნახოთ რა ხდება მომდევნო ამოცანაში. აბა ნახოთ მომდევნო ამოცანა. ცოტა გავადიდოთ აქაც და ნახაზი გამოვიყენოთ, რომ კარგად ვიმუშაოთ. მაშ ასე, კონუსის ფუძის ცენტრიდან,
აი O არის ფუძის ცენტრი, ამ მსახველზე დაშვებულია ოცემართობი, რომელიც მსახველს შუაზე ყოფს. ესე იგი, მე უკვე გავიაზრე, რომ თუ მე მაქვს აი აქ დაშვებული სიმაღლე, აქ გავავლე რადიუსი, ეს იყოს A, ეს იყოს B, OC არის სიმაღლე, როგორც გითხრეს, და თურმე ეს სიმაღლე AB-ს ყოფს შუაზე. ანუ AB და BC არის ერთმანეთის ტოლი. იპოვნეთ ამ კონუსის გვერდზედაპირის ფართობი, თუ OC მონაკვეთის სიგრძე არის 3. ანუ OC ყოფილა 3. ნუ დავაკვირდეთ რა გამოდის. AOB სამკუთხედი არის მართკუთხა სამკუთხედი. მართკუთხა სამკუთხედი და ჩვენი OC სიმაღლე გამოდის მედიანაც. ანუ გამოდის, რომ ეს არის ბისექტრისაც, ანუ ჩემი AOB სამკუთხედი ყოფილა ტოლფერდა. და რადგან ტოლფერდა არის, AO უდრის OB-ს. AO უდრის OB-ს. მაგრამ აქედან გამომდინარე, კუთხე B-სთან და A-სთან იქნება 45 გრადუსი და OC მედიანა, ეს უკვე ვთქვით და მართკუთხა სამკუთხედში მედიანა არის ჰიპოტენუზის ნახევარი, გამოდის, რომ OC, AC და BC არის ერთმანეთის ტოლი. ანუ მივიღეთ, რომ OC უდრის AC-ს, უდრის CB-ს და მოცემულობის მიხედვით უდრის 3-ს. გამოდის, რომ ჩემი AB მსახველი გამოდის 6. AB უდრის 6. მაგრამ მე ამოცანის დავალებისთვის მჭირდება ფუძის რადიუსი. ანუ მე მჭირდება AO. ესეც მარტივად შეგვიძლია ვიპოვნოთ OCB მართკუთხა სამკუთხედისგან. აი ეგაც მართი კუთხეა. ანუ OCB-ში OC და CB არის 3, კათეტები ტოლია, ამიტომ OB ჰიპოტენუზა უდრის კათეტი გამრავლებული ფესვი 2-ზე. ანუ ეს არის OC ფესვი 2. ანუ ეს არის 3 ფესვი 2. ვიპოვნეთ რადიუსიც, ვიპოვნეთ სახველიც AB და უკვე შემიძლია თავსვა ფორმულაში, რომ ეს გვერდითი, გვეკითხებიან კონუსის გვერდით ზედაპირს, უდრის P R L. R როგორც ვიცით არის OB და არის 3 ფესვი 2, ანუ ეს არის P გამრავლებული 3 ფესვი 2-ზე და გამრავლებული L სახველზე, ანუ AB-ზე. და AB არის 6. 3 6 არის 18, ანუ მივიღეთ 18 P ფესვი 2, ცხადია სანტიმეტრებზეა საუბარი, სანტიმეტრ კვადრატი. ანუ ეს არის 18 P ფესვი 2 სანტიმეტრ კვადრატი და აშკარად ჩანს, რომ ეს არის პასუხი A. აქაც აშკარად ახალს ვერაფერს ვერ გეტყვით. ერთ ამოცანას კიდევ მოვასწრებთ. მოდი ვნახოთ რა გვაქვს მომდევნო ამოცანაში. აბა ვნახოთ აქ რა ხდება. აბატონ. სურათზე გამოსახულია წყლის წვეთი, რომელიც შედგება ტოლი მოცულობის მქონე კონუსისაგან და ნახევარ ბირთვისაგან. ანუ მოცულობები კონუს, რომელიც ზემოთ კონუსი არის და ქვემოთ ნახევარ ბირთვს ქონიათ ერთმანეთის ტოლი. ნახევარ ბირთვის რადიუსი უდრის R-ს, ამოცანაში ხატია და კონუსის სიმაღლე უდრის H-ს. არა, ბოდიში. რადიუსი უდრის R-ს, მაშინ კონუსის H სიმაღლე ტოლია. ანუ რეალურად თურმე ჩვენ გვეკითხებიან H-ს. აქ პატარა H-ით არის, მოდი ჩვენს პატარა H-ით აღვნიშნოთ. ანუ გვეკითხებიან H სიმაღლეს. რას უდრისო? ცხადია, უნდა ვიპოვნოთ კონუსის მოცულობა, იმიტომ რომ მოცულობები არისო ტოლიო. ცხადია, რომ რადიუსი აქაც იქნება R,
და გავიხსენოთ V კონუსის უდრის 1/3 π r კვადრატი გამრავლებული h-ზე. ანუ კონუსის მოცულობა არის π r კვადრატ h. ქვემოთა წვეთის აი ეს ქვედა ნაწილი არის ნახევარბირთვი. ანუ ეს ბოდიში V ნახევარბირთვისა არის 1/2 V ბირთვისა. და ეს უდრის 1/2 გამრავლებული ბირთვის მოცულობა რა არის? ბირთვის მოცულობა არის 4/3 π r კუბი. ცხადი აქ ეს და 2 შეიკვეთა, დამრჩა 2/3 π r კუბი. ამოცანა მეუბნება, რომ კონუსის მოცულობა და ნახევარბირთვის მოცულობა არის ერთმანეთის ტოლი. ანუ ეს ორი სიდიდე უნდა გაუტოლოთ ერთმანეთს. მექნება 1/3 π r კვადრატ h უდრის 2/3 π r კუბი. 3 და 3 შეიკვეცება, π და π შეიკვეცება, r კვადრატი და r კუბი შეიკვეცება და აქ დამრჩება r და გამოვიდა რომ ჩემი h თურმე უდრის 2r-ს. ანუ h უდრის 2r-ს. სად არის 2r? აი აქ არის h უდრის 2r-ს. ანუ პასუხი ყოფილა 2r. საკმაოდ კარგი ამოცანა გამოდგა, იმიტომ რომ მოცულობები დაგჭირდა და გამოვიყენეთ ბირთვის მოცულობა. ეხლა უკვე შეგვიძლია ეს ეკრანი და ასე ვთქვათ შევაჯამოთ ჩვენი მიღებული დღეს მიღებული გამოცდილება ამ ბრუნვით ფიგურებზე. როგორც ხედავდით, საკმაოდ რთული ამოცანებიც იყო, ქულიანი ამოცანები, მაგრამ იყო მარტივი ამოცანები, რომლებიც პირდაპირ ფორმულებში ჩასასმელი იყო. ამიტომ ყველას გთხოვთ, რომ გაიმახსოვროთ ფორმულები, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სტერეომეტრიაში აუცილებლად დახაზეთ ნახაზი და ამოცანის პირობის დახმარებით შეეცადეთ იპოვნოთ ყველა შესაძლო სიდიდეები და შემდეგ პასუხი. აი ეს იყო ის, რაც უნდა მეთქვა ბრუნვით ფიგურებზე. მადლობას მოგახსენებთ ყველას, ვინც კი ესწრებოდა, ვინც ნახულობდა ჩვენს ვებინარებს YouTube-ზე. ეს არის ჩვენი გეომეტრიის ბოლო ვებინარი. სტერეომეტრიის ამ საკითხებით ჩვენ ამოვწურეთ ყველა შესაძლო საკითხი, რაც კი სასკოლო პროგრამაში არის. საკმაოდ მწირედ, მაგრამ საკმაოდ მრავალფეროვნად. შევეცადეთ, რომ ბევრი ამოცანა ამოგვეხსნა. ასევე კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა. იმუშავეთ, იმეცადინეთ და ყველას გისურვებ წარმატებებს, როგორც გამოცდებზე, ისე გეომეტრიის შესწავლაშიც. მადლობთ. მომავალ შეხვედრამდე.